ბათუმი, ტურისტების მაგნიტი. ბათუმი, აჭარის მთავარი ქალაქი. ბათუმი ერთ-ერთი საუკეთესო ტურისტული ადგილია საქართველოში. თავისი ძველი თუ ახალი არქიტექტურული შენობებით, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებით, მუზეუმებით, უძველესი პორტით, ზღვისპირა ბულვარით, ევროპული მოედნებითა და ქუჩებით, ბოტანიკური ბაღით, დელფინარიუმით, მსოფლიო ბრენდის მაღალი კლასის სასტუმროებითა და კაფეებით. ბათუმი თანამედროვე საქართველოს საუკეთესო სახეა. ბოტანიკური ბაღი. ბოტანიკური ბაღი მდებარეობს ბათუმიდან 9 კილომეტრის დაშორებით. აქ წარმოდგენილია მცენარეთა ათასობით სახეობა. ბათუმის ბოტანიკურ ბაღს მსოფლიოში ანალოგი არ მოეძებნება იმ თვალსაზრისით, რომ აქ თანაარსებობენ სრულიად განსხვავებული კლიმატური და ლანდშაფტური ზონებიდან აღებული მცენარეთა სახეობები. ბოტანიკური ბაღი საუკეთესო ადგილია ბუნებაში დასვენების მოყვარულთათვის. საბაგირო გზა გასეირნება ბათუმის ფუნიკულიორზე. გასართობი კომპლექსი გვთავასობს ქალაქის, შავი ზღვისა და გარშემო მთების უნიკალურ ხედებს. კომპლექსი მოიცავს რესტორნებს, კაფეებს, სავაჭრო ერთეულებს, ღია დარბაზებს, პოდიუმისა და სახურავის ტერასებს. ბულვარი. 10 კილომეტრის სიგრძის ზღვის სანაპირო ზოლი და პარკი, სადაც მრავლადაა ბუნგალოები, კაფე-ლაუნჯები, რესტორნები, საბავშვო ატრაქციონები და სხვადასხვა სახის ფერადი თუ მოცეკვავე შადრევნები. უნიკალური მცენარეებით გაშენებულ ბათუმის ბულვარში შეგხვდებათ საინტერესო სკულპტურულები, არქიტექტურული მონუმენტები. ევროპის მოედანი. ბათუმის ევროპის მოედანი მემედ აბაშიძის გამზირზე მდებარეობს. მას ერას მოედანსაც უწოდებენ. აქ დგას მედეას ქანდაკება, რომელსაც ძველი კოლხეთის დიდებისა და კულტურული განვითარების სიმბოლო, ოქროს საწმისი უჭირავს. დიდი შადრევანი და გასული საუკუნეების ულამაზესი შენობები მიმზიდველობას ძენს ამ ადგილს. ალი და ნინო. ძეგლი მდებარეობს ბულვარის დასაწყისში. ფუტურისტული ძეგლის სტილი, რომელიც მოძრაობს და ყოველ 10 წუთში ორი ფიგურა, მამაკაცის და ქალის ერთიანდებიან. ანბანის კოშკი. 130 მეტრის სიმაღლის ქართული ანბანის 33 ასოიანი კოშკი, დნმ-ის უჯრედის სტრუქტურული მოდელის ანალოგიური. კოშკის წვერში მოწყობილია საინფორმაციო ტურისტული ზონა, ბრუნვები პანორამული რესტორანი, ღია ტერასა და ობსერვატორია. დელფინარიუმი. საინტერესო პროგრამა დელფინებთან. ასევე დამატებითი საფასურის გადახდის შემდეგ შეგიძლიათ იბანაოთ დელფინებთან ერთად. დასასრული. გმადლობთ ყურადღებისთვის.